გაწყენინე დაივიწყე როგორც ცუდი სიზმარი მზეს ხანდახან ნისლი ფარავს მაგრამ ისიც მზის არის სასავსეა ღამეებით და ვერცხლის ფერდანებით ორამდეჯერ დაუსერავთ ელვით სარკმლის თვალები შენ კი გძინავს ნაზად დახლიც და სიზმარიც ნელდება მე მიყვარხარ ისე ძლიერ ზოგჯერ თქმაც მიძნელდება გაწყენინე დაივიწყე როგორც ცუდი სიზმარი ცასხანდახან ღამე ფარავს მაგრამ ისიც ცის არის სადეჩქარება ნეტავ მსოფლიოს საიდან საით ან საათები რატომ წერენ შავ თეთრ ქრონიკას როცა ვუყურებ საუკუნის დასაწყისის ძველის ძველ კადრებს ასე მგონია მართლა ასეა უცნაურად დადიოდა ქუჩაში ხალხი ჩვენ ალბათ უფრო ჩქარა დავდივართ დრო შეაჩერეთ სიყვარულისთვის მე უფრო ნელა მინდა ვიარო სადგეჩქარებად საიდან საით